თავი მეექვსე. ამიტომ მივატოვოთ ქრისტეს სიტყვის საწყისები და ვესწრაფოთ სრულყოფას. Ნუღარ ჩავუყრით საძირკველს მკვდარი საქმეების მონანიებასა და ღვთისრწმენას, ნათლობის, ხელდასხმის, მკვდართა აღდგომისა და მარადიული განკითხვის მოძღვრებას, და ამასაც გავაკეთებთ, თუ ღმერთი ინებებს. Რადგან შეუძლებელია, რომ ერთხელ უკვე განათლებულნი, რომელთაც მიიღეს ზეციური ნიჭი და სულიწმიდის მოზიარენი გახდნენ, იგემეს ღვთის სიტყვის სიკეთე და მომავალი საუკუნის ძალები, და მერე დაეცნენ, ამის შემდეგ კვლავ განახლდნენ მოსანანიებლად, რადგან ისინი ისევ ჯვარსაცვამენ ძეღვთისას და ლანძღავენ. ვინაიდან მიწა, რომელიც იწოვს მასზე მრავალგზის მოსულ წვიმას და იძლევა მწვანილს, სასარგებლოა მათთვის, ვისთვისაც მუშავდება. იგი ღვთისგან ღებულობს კურთხევას. ხოლო რომელიც იძლევა ეკალსა და კუროსთავს, უვარგისია და ლამის დაწყევლილი. მისი ბოლო დაწვაა. მაგრამ გუჯერა საყვარელნო, რომ უკეთეს ნიხართ და ფლობთ გადარჩენას, თუმცა ამგვარად ვლაპარაკობთ. ვინაიდან ღმერთი უსამართლო არ არის, რომ დაივიწყოს თქვენი საქმე და სიყვარულის შრომა, რაც გასწიეთ მისი სახელისთვის, ემსახურებოდით რა წმიდებს და კვლავაც ემსახურებით. თუმცა გვწადია, რომ ყოველი თქვენგანი, ბოლომდე ასეთივე ერთგულება სიჩენდეს იმედის აღსრულებამდე. რათა არ გაზარმაცდეთ, არამედ მიბაძოთ მათ, ვინც რწმენითა და სულგრძელობით იმკვიდრებს აღთქმებს. რადგან, როცა ღმერთი აღთქმასდებდა აბრაამთან, რა კი არ შეეძლო თავის ზე დიდი დაეფიცა, საკუთარი თავი დაიფიცა. უთხრა, ჭეშმარიტად, კურთხებით გაკურთხებ შენ და გამრავლებით გაგამრავლებ შენ. და ასე სულგრძელობით დაიმკვიდრა აღთქმა. ადამიანები ყველაზე დიდ ციფიცებენ და ფიცი ადასტურებს მათი ყოველგვარი დავის დასასრულს. ამიტომ, როცა ღმერთმა მოინდომა აღთქმის მემკვიდრეთათვის თავისი ნების ურყეობა ეჩვენებინა, ფიც მიმართა, რათა ორ ურყევ რამეში, რაშიც შეუძლებელია მოგვატყუოს ღმერთმა, მტკიცე ნუგეშისცემა გვქონდეს ჩვენ, ვინც შევეფარეთ, რათა ჩავჭიდებოდით ჩვენ წინ მდებარე იმედს, რომელიც ჩვენთვის სანდო და მტკიცე ღუზასავითაა და შედის ფარდის მიღმა, სადაც შევიდა იესო ჩვენს წინამორბედად და გახდა საუკუნო მღვდელმთავარი მელქისედეკის წესით.